იოსებ ჯუღაშვილი, სტალინი, საქართველოს სივრცეში ხშირად აღწერილია როგორც ჩვენი ქვეყნიდან გამოსული მსოფლიო მასშტაბის მმართველი. მაგრამ რეალური ისტორიული პარადოქსი სხვაა. მისი ბიოგრაფიული ფესვები საქართველოშია, ხოლო მისი სახელმწიფოებრივი სტილი იმპერიული ცენტრის გამყარების ტექნოლოგიაში. სტალინის კარიერა არ არის მხოლოდ ერთი ადამიანის ამბავი. ეს არის მმართველობის მეთოდის ევოლუცია, სადაც პოლიტიკა თანდათან გადაიქცა კონსპირაციად, სახელმწიფო ეჭვის აპარატად და საზოგადოება მორჩილ ფენად. იოსებ ჯუღაშვილი სტალინი დაიბადა გორში 1878 წლის 18 დეკემბერს, ეს თარიღი არქივებითაა გამყარებული. ადრე ხშირად 1879-საც წერდნენ. სწავლობდა თბილისის სასულიერო სემინარიაში, სადაც 1899 წელს სწავლას ასრულებს. ეს ეპიზოდი მის ბიოგრაფიაში ერთდროულად არის ფაქტიც და მითოლოგიზაციის საგანიც, რევოლუციური ლეგენდის ასაწყობად. ასევე მისი საქართველოში დაბადების დეტალი მნიშვნელოვანია არა ბიოგრაფიული რომანტიკისთვის, არამედ იმისთვის, რომ საქართველო მისთვის იყო მხოლოდ წარმოშობის ადგილი და არა პოლიტიკური ერთგულების ობიექტი. სტალინი იყო საბჭოთა იმპერიის ლიდერი და იმპერიაში მშობლიური კუთხე ხშირად არ ნიშნავს დაცვის პრიორიტეტს. იდუმალი, ბნელი ხაზიც აქედან იწყება. სტალინის ძალაუფლება ეყრდნობოდა არა მხოლოდ პარტიულ წესებს, არამედ კადრების შერჩევა გაქრობის ტექნიკას, ვის აწევდა, ვის ჩაძირავდა, ვის საქმეს აწყობდა. ეს ლოგიკა განსაკუთრებით მკაცრად იმუშავებს 1930-იან წლებში. კობა უბრალოდ მეტსახელი არ იყო, ეს იყო საკუთარ თავზე აგებული საშიშროების და ძალის პოლიტიკურ-ფსიქოლოგიური კონსტრუქცია. 1907 წელს სტალინის მონაწილეობით თბილისის ბანკი გაიძარცვა, რომელიც ბოლშევიკური ექსპროპრიაციების ყველაზე ხმაურიანი ეპიზოდი აღმოჩნდა. ცნობილია, რომ ოპერაცია ბოლშევიკთა მაღალ წრეებში იგეგმებოდა და შესრულდა ჯგუფი კამოს დახმარებით. კამო იყო სიმონ პეტროსიანი, ფსევდონიმი კამო, კავკასიაში ბოლშევიკების ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი კონსპირატორი და მოქმედების ადამიანი. სტალინის ზუსტი მოქმედებები დეტალურად არ მოგვეპოვება, მაგრამ წყაროები თანხმდებიან, რომ ეს იყო ფულის, ძალადობის და პოლიტიკური მიზნის ერთ კვანძად შეკვრა. ეს ეპიზოდი მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ბიოგრაფიული სკანდალით, არამედ როგორც წინასწარი მოდელი, მიზანი, რევოლუციის საჭიროება, საშუალება, ბომბები, სისხლი, ქაოსი, შედეგი, თანხა საქმისთვის. მოგვიანებით, როცა სტალინის სახელმწიფოს თავში აღმოჩნდა, იგივე ლოგიკა დაბრუნდა უკვე სხვა მასშტაბით, სახელმწიფოს მიზანი ამართლებს ძალადობას. საქართველო 1921-ის შემდეგ უკვე საბჭოთა კონტროლის ქვეშაა, მაგრამ საზოგადოებრივი წინააღმდეგობა არ ქრება. 1924 წლის აგვისტოს აჯანყება და მისი ჩახშობა საქართველოსთვის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ტრაგედიაა. წყაროებში ფიქსირდება ათასობით დახვრეტილი და 10,000-ობით გადასახლებული. 1930-იანი წლებიდან ინდუსტრიალიზაცია პლუს კოლექტივიზაცია და პლუს ტერორი ერთი პაკეტი სტალინის მმართველობის ხერხემალი ხდება. იძულებითი მოდერნიზაცია, ინდუსტრიალიზაცია, სოფლის ძალადობრივი გარდაქმნა, კოლექტივიზაცია, პოლიტიკური წმენდები და მასობრივი ტერორი. თანამედროვე წყაროები პირდაპირ აჯამებს ამ პარადოქსს. საბჭოთა კავშირი გადაიქცა სუპერ სახელმწიფოდ, მაგრამ ამის ფასად მილიონობით ადამიანის სიცოცხლე გაქრა. 1936-38 წლების დიდი ტერორი, დიდი წმენდა, დიდი შიში საბჭოთა სივრცეში ზოგადია, მაგრამ საქართველოში განსაკუთრებულად მტკივნეულია, რადგან რეპრესიები ხშირ შემთხვევაში ადგილობრივი ძალაუფლების გადანაწილებასაც ემსახურებოდა. საქართველოს კონტექსტში მკვეთრ და გამოხატულ ფიგურად გვევლინება ლავრენტი ბერია, ადამიანი, ვინც ტერორის მიწაზე შესრულების ტექნოლოგიაში ერთ-ერთი მთავარი ფიგურაა და 1931-38 წლებში საქართველოს პარტიულ ხელმძღვანელობაში წამყვან პოზიციაზეა. დენონსაცია, ანუ დასმენის კულტურა ამ წლებში ყალიბდება როგორც ყოველდღიური ინსტრუმენტი. წერილი ან დასმენა შეიძლება გახდეს ადამიანის ბედის გადამწყვეტი. საქართველომ დაკარგა ინტელიგენციის, სამხედრო, ადმინისტრაციული და კულტურული ფენების მნიშვნელოვანი ნაწილი და ამ დანაკარგის ჩუმი ინერცია 10 წლეულობით გაგრძელდა. საზოგადოება სწავლობს, არ თქვა, არ დაწერო, არ იკამათო. სტალინიზმი მხოლოდ ადამიანებს არ ეხებოდა, ის ტერიტორიულ ადმინისტრაციულ არქიტექტურასაც აყალიბებდა. მაგალითად, საერთაშორისო სამართლის ენციკლოპედიური მიმოხილვები აღნიშნავს, რომ 1931 წელს აფხაზეთი დაქვეითდა ავტონომიურ რესპუბლიკად საქართველოს საბჭოთა სოციალურ რესპუბლიკის ფარგლებში. ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ნაბიჯი, რომელიც საქართველოს პირდაპირ ეხება, არის 1944 წლის 14-15 ნოემბერი მესხეთელი თურქების და სხვა ჯგუფების დეპორტაცია სამხრეთ საქართველოდან ცენტრალურ აზიაში,
რასაც თან ახლდა სიკვდილიანობა და სპეცდასახლებების შექმნა. ეს არის სახელმწიფოს პოლიტიკის მაგალითი, სადაც უსაფრთხოება ნიშნავს დემოგრაფიის გადახატვას ადამიანების გადაადგილებით. ომის შემდეგ რეჟიმი უფრო ეჭვიანი და დახურული ხდება. საქართველოსთვის განსაკუთრებით სპეციფიკური ეპიზოდია მეგრელთა საქმე 1951-12 წლებში ფაბრიკაციული საქმეები, რომლითაც მიზანში ამოიღეს საქართველოს პარტიული აპარატის ნაწილი. კვლევები პირდაპირ მიუთითებენ, რომ ეს კამპანია ასევე უკავშირდებოდა ბერიას გავლენის შეზღუდვას. ეს სტალინის ბნელი ფსიქოპოლიტიკური პროფილია. ბოლოს მართველი უკვე საკუთარ მსახურებსაც იჭერს. რეჟიმი იქცევა მანქანად, რომელიც მტერს აწარმოებს შიგნითაც, რათა ეჭვი და კონტროლი არასდროს დასრულდეს. 1953 წლის შემდეგაც კი რჩება ჩრდილი. სტალინი 1953 წელს გარდაიცვალა, მაგრამ მისი კულტის რღვევა საქართველოში ტრაგიკულად აისახა. 1956 წლის თებერვალში ხრუშჩოვის საიდუმლო მოხსენებამ სტალინის კულტის და რეპრესიების კრიტიკა ოფიციალურ ხაზად აქცია. ამის შემდეგ 1956 წლის 5-9 მარტს თბილისში დაიწყო მასობრივი გამოსვლები, სადაც მრავალ ადამიანს სტალინის დაცვა ან რეაბილიტაცია უნდოდა, როგორც ბელადის, როგორც ომის გამარჯვების სიმბოლოს და ხშირად როგორც ჩვენი კაცის გორი საქართველოდან ღირსების საკითხში. მაგრამ აქ ერთი სიზუსტეა. დემონსტრაციები მხოლოდ კულტის დაცვისთვის არ იყო. იქ იყო კიდევ გაბრაზება მოსკოვის მიმართ, გრძნობა ჩვენ გვამცირებენ, გვასწავლიან, შიშები ცვლილებების გამო და ინფორმაციული ვაკუუმი, ზოგიერთ მომენტში ეროვნული ემოციის და საბჭოთა წესრიგისადმი დაგროვილი პროტესტის ელემენტებიც და დიახ, ეს გამოსვლები სისხლით დაიშალა. ძალის გამოყენება მოხდა საბჭოთა არმიის ან უსაფრთხოების სტრუქტურების მიერ და მსხვერპლი მოჰყვა ამ ყველაფერს. აქ არის კიდევ ერთი პარადოქსული გაკვეთილი. სტალინიზმი ისე ღრმად იყო ჩაშენებული ცნობიერებაში, რომ მისი კრიტიკაც კი სისხლიან ქუჩის პოლიტიკად გადაიქცა და მაინც რა დაუშავა საქართველოს სტალინმა. ელიტის განადგურება და საზოგადოების დაშინება 1927-38 წლების ტერორმა შექმნა მემკვიდრეობა, სადაც თავისუფალი აზრი გადაიქცა რისკად, ხოლო გადარჩენა დუმილად. ცენტრის პრინციპის ინსტიტუციური გამყარება ქართული საქმის ტიპის კონფლიქტებმა და ცენტრის გამარჯვებამ დაამკვიდრა პრაქტიკა. ფორმალური ავტონომია შეიძლება არსებობდეს, მაგრამ რეალური ძალა ცენტრშია. ადმინისტრაციული არქიტექტურის ისეთი კონფიგურაცია, რომელიც მომავალში ბზარებს აძლიერებს. 1921 წლის მსგავსი სტატუს ცვლილებები ისტორიული კონტექსტის ნაწილად რჩება და დღემდე იკითხება პოლიტიკური დაძაბულობების ფენებში. დასმენაზე დამყარებული სოციალური ეთიკა. როცა სისტემა მოქალაქის გადარჩენას სხვისი დადანაშაულებით ახერხებს, მხოლოდ იქ საზოგადოება ნელა კარგავს ნდობას და ეს ტრამვა თაობებად გადადის თუნდაც დღემდე. მაინც ქონდა რამე დადებითი საქართველოსთვის სტალინს. თუ დადებითს ვეძებთ, საჭიროა ზუსტი გამიჯვნა. ეს არ არის გამართლების არგუმენტი, არამედ რეალობის აღწერა, როგორ მუშაობდა საბჭოთა მოდერნიზაცია. სტალინის ეპოქაში საბჭოთა სახელმწიფო ზოგიერთ სივრცეში ახორციელებდა ინდუსტრიულ პროექტებს, რომელთა ნაწილი საქართველოშიც აისახა, მაგალითად რუსთავის როგორც მძიმე ინდუსტრიის ქალაქის შექმნა, სტატუსის მინიჭება 1958-ში, ქუთაისის ავტო წარმოებელი ქარხნის ამუშავება 1951-ში. მაგრამ ეს განვითარება იძულებითი რესურსებით, ცენტრალური დაგეგმით და მძიმე სოციალური ფასით იყო გადახდილი, ანუ უზარმაზარი ადამიანური ფასით. ამიტომ ყველაზე ადამიანური პასუხი ასეთია. სტალინი იყო კაცი საქართველოდან, რომელმაც შექმნა სისტემა საქართველოს წინააღმდეგ. არა იმიტომ, რომ ქართველი იყო ან ანტიქართველი, არამედ იმიტომ, რომ მისი პოლიტიკის ცენტრი იყო მოსკოვის იმპერიული კონტროლის აბსოლუტიზაცია.